შეიძლება თუ არა სოგა ერბიუმ ლაზერის გამოყენება არხების ირიგაციისთვის? დიახ. შეიძლება თუ არა სოგა ერბიუმ ლაზერის გამოყენება ვინირების მოხსნისთვის? დიახ. შეიძლება თუ არა სოგა ერბიუმ ლაზერის გამოყენება გვირგვინის მოხსნისთვის? დიახ. შეიძლება თუ არა სოგა ერბიუმ ლაზერის გამოყენება კარიესის მოცილებისთვის? დიახ. შეიძლება თუ არა სოგა ერბიუმ ლაზერის გამოყენება რბილი ქსოვილების ჩრისთვის? დიახ. ერთი ლაზერი, მრავალი შესაძლებლობა. ენდოდონტია, ქირურგია, პროთეზირება, თერაპია, მაღალი სიზუსტე, ნაკლები ტკივილი, სწრაფი შეხორცება. სოგა ერბიუმ ლაზერი. ინოვაციური ლაზერული ტექნოლოგია. Medical Line Georgia.